Consulă de Vaccinul municipalității Pisuhardac era schodat cu tehnicii de dachciuri lobby tuzrumel opistul asezresit, 36 lobby conda hașecule baca forme buligo, ormumț odebeltan, romeli tuzrumel obs, narcine bismartus mimartulebit, ahetisa de samegrelo zemosuanetis, oila municipalității satuis, schoada schoa, zomis, da daniș nulebis, narcine bismartus satuis, mancane bisedzenas, da aseve containere bisedzenas, aseve gasatualist inebeliari. Rom, am მიმართულებით დაწყებული არის არა მხოლოდ ტექნიკის აღჭურვა, ტექნიკისა და სხვადასხვა აღჭურვილობით უზრუნველყოფა მუნიციპალიტეტების მხრიდან, არამედ ზოგადად მართვის სისტემების აწყობა და მოწესრიგება, რომელიც სრულად უზრუნველყოფს ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტის საქმიანობის გაუმჯობესებას, რომელიც ზუსტად მიმართული არის ადგილობრივი მოსახლეობისათვის. მხარე ნაციონების ინტეგრირებული მართვის პროგრამის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვან ხელშეკრულებას მოეწერა ხელი, რაც იმას ნიშნავს, რომ რეგიონში არსებული ყველა მუნიციპალიტეტი დამატებით იღებს განახლებულ ტექნიკას, სპეციალურ შესაძლებლობებს, რომელიც მათ უკვე შემდგომში მისცემს საშუალებას, რომ პრაქტიკულად ევროპული სტანდარტებით მოახდინოთ ამ ნარჩენების მოთავსების ადგილამდე მიტანა. Მე ვისარგებლებ მომენტით, მინდა მადლობა გადავუხადო ყველა მხარეს, მონაწილეს ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის მხარდაჭერისთვის და განხორციელებისთვის ჩვენს რეგიონში. Დღეს ხელი მოეწერა სამეგრელო ზემოსვანეთის და კახეთის რეგიონის მუნიციპალიტეტებისთვის ნარჩენების შესაგროვებელი ტექნიკური აღჭურვილობის შეძენას. Პროექტი მიმდინარეობს გერმანიის რეკონსტრუქციის აკრედიტო ბანკის დაფინანსებით, რომლისთვისაც გამოიყო 5.733 ევრო. Პროექტის ფარგლებში მუნიციპალიტეტები აღჭურვებიან როგორც ნარჩენების შესაგროვებელი სპეცდანიშნულების მანქანებით, ასევე სხვადასხვა მოცულობის კონტეინერებით.